წერისა და დემოგრაფიის სამართველოს უფროსი ყოს სატელეფონო ხაზზე. მოგესალმებით, გესმით ჩვენი ხმა. მოგესალმებით, მესმის ხმა. ბატონო პატარო, მოგუყვეთ პროექტის შესახებ, რატომ დაიწყო აღწერა, რას ემსახურება, რა შეკითხვებს დაუსვამთ მოსახლეობას, თან ვინ მივა, რისთვის უნდა იყვნენ მზად და მოგესალმებით, მოგესალმები თქვენს სათქო მენელს. აღწერა ტარდება აზერბაიჯანში ერთხელ, გაეროს წევრი ქვეყანა, ყველა გაეროს წევრი ქვეყანა ატარებს აზერბაიჯანში ერთხელ მოსახლეობის საყოველთაო აღწერას, ეს არის გაეროს რეკომენდაცია. ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში და 2014 წელი არის ბოლო წელი 2010 წლის აღწერების რაუნდის. ჩვენი ქვეყანა ატარებს ამ რაუნდის ბოლო წლის თითქმის ბოლო თვეს მოსახლეობის საყოველთაო აღწერას. აღწერა ტარდება 5 ნოემბრიდან 19 ნოემბრის ჩათვლით, ესე იგი ხვალი წვება და გაგრძელდება 15 დღის მანძილზე. დაახლოებით 10000 ინტერვიუერი ჩვენი აღწერი ერთდროულად დაიწყებს ოჯახებში შესვლას. პირველ ეტაპზე ჩვენ პირველიდან 3 ნოემბრის ჩათვლით ჩვენი აღწერების მეშვეობით მოსახლეობა გავაფრთხილეთ სავარაუდო ინტერვიუზე. მე მგონი თქვენთანაც შეიძლება ყოფილიყო ჩვენი ინტერვიუერი, რომ გაეფრთხილებინეთ. კი, ჩვენთან იყვნენ, გუშინ დაგვირეკეს ხო კოტე თორს? კი. ძალიან კარგი, თუ მაგრამ სახლში არ ყოფილვართ და ანუ მოსახლეობას გვინდა უბრალოდ მივაწეროთ ინფორმაცია, რა შეკითხვებისთვის უნდა იყვნენ მზად და რა სიკლოთ, მხოლოდ სულების რაოდენობას, რამდენი სული ცხოვრობს? არა მარტო რაოდენობა, მე მგონი აღწერა არის უნიკალური საინფორმაციო წყარო ქვეყნის მოსახლეობის შესახებ და არა მარტო მოსახლეობის, არამედ ისევე მოსახლეობის აღწერასთან ერთად ჩვენ ვატარებთ სასოფლო-სამეურნეო აღწერას და გვაინტერესებს ოჯახების სასოფლო-სამეურნეო აქტიურობა. კითხვები ეხება საბინაო პირობებს, რა პირობებში უწევთ ოჯახებს ცხოვრება, ეს არის ინდივიდუალური სახლი, იზოლირებული ბინა, აქვს თუ არ ელექტროენერგია, კანალიზაცია, წყალი, რა ფართის ბინაში ცხოვრობენ, რამდენი არის საცხოვრებელი და საერთო ფართი. ასევე არის ინდივიდუალური კითხვარი, რომელიც მოსახლეობის დემოგრაფიულ და სოციალურ და ეკონომიკურ ვითარებას ახასიათებს, მაგალითად განათლების დონის შესახებ კითხვა, ქორწინებითი მდგომარეობა, ასევე არის კითხვა აღმსარებლობასთან დაკავშირებით, ეროვნული ნიშნით იქნება მოსახლეობა დაყოფილი და ასევე პირველად ჩვენი აღწერების ისტორიაში ასევე კითხვა იდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რაოდენობის შესახებ. ასევე გვაქვს კითხვარი ემიგრანტების შესახებ, მე მგონი საკმაოდ საინტერესოა, რამდენი ადამიანია ქვეყნიდან გასული ჩვენი თანამემამულე, რომელ ქვეყნებშია ეს ხალხი გასული, რა არის მიზეზი მათი გასვლის ჩვენი ქვეყნიდან, რამდენი ხანია გასულები არიან. და მე ვთქვი, ახსენე, ეს არის სასოფლო-სამეურნეო აქტიურობის შესახებ კითხვარი, სადაც ცემულია კითხვარი მიწის ნაკვეთების შესახებ, მდებარეობა, სტრუქტურა როგორია, რამდენია სახნავი, რამდენია მრავალწლიანი ნარგავი, ისევ შინაური ცხოველების შესახებ ინფორმაცია და ასე შემდეგ. აი მოკლედ. კი, ძალიან საინტერესოა უბრალოდ, ანუ საშუალოდ ალბათ იმდენი რამე ჩამოთვალეთ, რომ მინიმუმ ერთის, ანუ 40 წუთი მაინც დაჭირდება ხო თითო ოჯახს? გეთანხმებით თბილისის პირობებში და დიდი ქალაქების პირობებში, სადაც სასოფლო-სამეურნეო აქტიურობა დაბალია მოსახლეობაში, რადგან 30 წუთი სჭირდება საშუალო ოჯახს. და წინასწარ შეუთანხმდებით ალბათ ინტერვიუზე ხო საათზე? დიახ, აი ეს პროცესი მიმდინარეობს დღემდე, რომ წინასწარ დადიან ჩვენი ინტერვიუერები, 1 ნოემბრიდან დაიწყო ეს პროცესი და დღეს დასრულდება. თუნდა გააფრთხილონ მოსახლეობა სავარაუდო დროზე, მათთვის მისაღებ დროზე, როდის არის მათთვის ესე ვთქვათ მისაღები დრო, რომ ინტერვიუს ჩატარება მოხდეს მის მეშვეობით, დაახლოებით გეთანხმებით, სადღაც საშუალოდ ქვეყნის დონეზე შეიძლება 40 წუთი დასჭირდეს. ჩვენ ისე გუშინ გავარტყილეს, ოღონ საბოლოო ჯამში მე 6 საათზე უნდა მოსულიყვნენ საღამოს და არ მოვიდნენ სამწუხაროდ, მე გავარდი გიჟივით რომ დავხვედროდი მათ, მაგრამ დიახ, ალბათ გამეორებით მოვლენ თქვენთან, ისევ შეგეკითხებიან თქვენთვის სასურველ დროს, რომ 5-დან 19 ნოემბრის ჩათვლით თქვენ დაუწყოთ დაახლოებით 40-45 წუთი ჩვენს ინტერვიუებს. ასუხები საბოლოო ჯამში რაღაც სურათს როდის დავინახავთ, ანუ და არის თუ არა ეს სურათი საჯარო, ანუ რა თქმა უნდა, საჯარო იქნება და ჩვენ კანონი გვავალდებულებს, რომ არაუგვიანეს 2015 წლის აპრილისა წინასწარი მონაცემები უნდა გამოვაქვეყნოთ. ეს არის მოსახლეობის რაოდენობა ქალაქების და მუნიციპალიტეტების წილში და რეგიონულ წილში და 2016 წლის აპრილში, როდესაც მონაცემები ამ ხელა ზღვამასალა თითქმის 6 მილიონი ფურცელი,
უნდა დამუშავდეს კომპიუტერში, შევიდეს 2015 წელს. საკმაოდ დიდი დრო დაგჭირდება თალბათ, ხო? ანუ და კიდე ერთი თუ შეიძლება, ანუ იცით რა მაინტერესებს, ანუ აი თქვენ გაერო ახსენეთ და თუ არ ვწთები, მაგ როდესაც გაერო სამსახურისა, ეს სოციალური მუშაკები, როდესაც მაგ მიმართულებით ოჯახებში დადიან, იქ პლუს არის ეს, ანუ ისინი იყვლევენ რამდენად მშვიდობიანია ის გარემო ბავშვებისთვის, რამდენად, ანუ იქ არ არის ეს ოჯახობრივი ძალადობის კერები. თქვენი აღწერები თუ არიან იმ დონეზე დატრენინგებულები, რომ ეს ყველაფერი შეამჩნიონ და ეგ ინფორმაციაც მოიპოვონ რაღაცნაირად. ჩვენ დაახლოებით, როგორც გითხარით, 10,000 ადამიანი გავატრეინინგეთ თვითონ ინტერვიუს ჩატარებასთან დაკავშირებით. ახლა თქვენ თუ გულისხმობთ მონაცემების მიღებაზე ამ ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, აღწერა არ არის ალბათ ეს წყარო, რომელიც ოჯახურ ძალადობასთან დაკავშირებით ინფორმაციას მოიპოვებს და ეს უფრო დამატებითი კვლევის საგანია. მაგრამ რაც შეეხება თვითონ ინტერვიუს ტექნიკას, რა თქმა უნდა, ჩვენ ზათავართ საკმაოდ დიდი გამოწვევებისათვის და ინტერვიუერები არიან ისე გატრეინინგებული, რომ გარკვეულ სახის პრობლემებს თუ წააწყდებიან, ეს გადალახონ. და ისე სამომავლოდ არ იგეგმება, მით უმეტეს იმ ფონზე, რაც ქვეყანაში ძვინვარებს მართლა და არის ძალიან აქტუალური და პრობლემური, რომ ამ ტიპის 10,000 მუშაკი იქნება თუ 5,000 მოედოს ჯერ დედაქალაქზე, მერე რეგიონებში და არის მოსახლეობის აღწერა და დემოგრაფია. არა, დრო სტატისტიკა გავიგოთ, ანუ რომ შესაძლებელია თუ იქნება საზოგადოებრივი დაკვეთა, თუ იქნება სახელმწიფოს მხრიდან ინტერესი, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ეს კვლევა ჩავატაროთ და მივიღოთ უფრო დეტალური და